Deida Ceylan saxlamda mevacileb. Შენ გიზმაოს ნომრებს მიხედა. მოდი წავიდეთ Deida Ceylan. Წამოდი. Წამოდი წავიდეთ. კარგი, წავიდეთ. ჩემი საყვარელი ძმისთვის ამ განსაკუთრებულ საღამოს განსაკუთრებული სიურპრიზი არ იყო ხომ ასეა? თუ ასე არ გოგონიათ, რომ ძალიან სწრაფად ჩაიარა. მე უფრო საზეიმოს ველოდებოდი. სასაცილო არ არის. არ დაიძაბო ჩემო სულთანო, ხუმრობ. ემერ გაჩვენდი. ამას შეხედე. ნუ თუ გახსნაზე ასეთი ტანის ამოსით მოდიან. როგორც ჩანს იახტით მოცურვას აპირებდი, ხომ ასეა? რა ვქნა, დრო არ მქონდა მამა. თურმე დრო არ ქონდა. ალფ. ეს ქალი აქ შენ დაპატიჟა, რა დაპატიჟება? თავად გადაწყვეტა, მე რატომ უნდა დამეპატიჟებინა მამა? რა თქმა უნდა, დედა შენია შეიძლება დაგეპატიჟებინა. თანაც ზოგჯერ ერთმანეთს ხვდებით, რამდენადაც ვიცი. არა, მაგრამ რა თქმა უნდა, ასეთ მდგომარეობაში მოსვლა ნორმალური არაა. ერთი წუთით. რა შეხვდრები თურქან? შვილო. რა შეხვდრები? მამა ამაზე საუბრის არ არის. ამაზე ვილაპარაკებთ. შვილო, ამაზე ვილაპარაკებთ. მიდი, გაიქეცი პატარა მსხვერპლო, გაიქეცი. კარგი საღამო. კიდევ ვერ გიხსენი, რომ ვერსად ვერ გაიქცევი. თუ ღმერთი გწამთ, შემეშვით. აქ აღებული ფულით დამებრუნებ ვალს. სიმართლე გითხრა, ამაზე ადგილია. მაგრამ საკმარისი არ არის, რომ ვალი დამებრუნა. რა თქმა უნდა, თუ სხვა გეგმა არ გაქვს. რა? იმ დღეს კლინიკაში კაცი, რომლის მანქანაში ჩახტი და წახვედი. შენი უფროსი იყო არა? მე რა გითხარი? შენი ყველა ნაბიჯი ვიცი, ხედავ, მესმის. ვერაფერს ვერ დამიმალა, ყველაფერი ვიცი. არაფერს გიმალა. და გეგმაც არ მაქვს, რომელიც იფიქრეთ. დაი არ გქონდეს. თუ ჩემს ზურს უკან რამის გაკეთებას გადაწყვეტ, შენთვის უარესი იქნება. ყველაზე მეტად პატარა ბავშვისთვის. ცდილობთ კუთხეში მომემწყვდიოთ. მაგრამ თქვენს თამაშში არ გავეხვევი. თქვენთან არ ვიმუშავებ. კარგი, შენ იცი. შენზე მე დროს ვეღარ დავკარგავ, მაგრამ პასუხის მგებელი არ ვარ. შემდეგ რა მოხდება? ჩემს შვილს არ შეეხო. რას ელაპარაკება? უბრალოდ ჩემს შვილთან მიკარებას წადე. აქ რა ხდება? ფერხად არ გინდა გაჩერდი, კმარა, წადით, გთხოვთ. ბიჭი გაუშვი. კარგად ხარ? ყველაფერი კარგადაა, არ ინერვიულობ, კარგად ხარ? ყველაფერი კარგად არის. მომიყევი რა ხდება? ამ ნაბიჯრობთან რა საქმე გაქვს? რაგი ნამათთან ნევა? რა საქმეები უნდა მქონდეს ფერხად? ყველაფერი სედეთის გამო მოხდა.
ვალი დარჩა. სედათი? მე მარტო მოგვარებას რატომ ცდილობ? რატომ არ მოხვალ და არ მომიყვები? რამდენი ფულის არ უნდა იყოს შევაგროვებდი და მივცემდი. რა მოხდებოდა რომ მე თქვა ფერხად? თელ რაიონშიც რომ შევაგროვოთ ამდენ ფულს ვერ მოვაგროვებთ. რამდენია საჭირო? 100,000 დოლარი. კარგი, ვერაფერს ვერ ვიზამთ. როგორღაც გადავიხდით. ჩვენს ვალადაც ითვლება. ჩვენი ვალი არაა. ჩემი ვალია. უფრო მეტად ტანჯვა არ მეიძულოთ, ხო? ეს საკითხი დავხუროთ. ყველაფერს მომგვარებ. სიტყვა მომეცი ამ საკითხში აღარ ჩაერევი, კარგი? მიდი. დედა სად არის? აივანზე ბატონო ალფ. რა ბატონო ალფ? ყველაფერი გავაკეთე რა ჩემეძლო. რას ნიშნავს რა ჩანს ხელთება? ქალბატონო ნერგიზ? არ გეუბნებოდი რომ მარტო არ დაგეტოვებინა. ბატონო ალფ, დამიჯერეთ, ყველაფერს ვაკეთებ რა შემიძლია, მაგრამ სიტყვა არ ესმის. ქალბატონი სეილანია. ჩემზე უკეთ იცნობთ. Siz benden daha iyi tanıyorsunuz onu. ასე არ ვფიქრობ. ვინ მოვიდა? ნერგიზ, ვინ არის? მე შენია, რომ დაავადება ისევ პროგრესირებს. კარგი, მაგრამ ბოლო ჯერ გაფრთხილებ. მსგავსი რამ აღარ მინდა. ვინ მოვიდა? მიტოვებას აპირებდი. არ დამპირდი? თითქოს გაინტერესებდეს. ყოილია. თუ არ მოვალდა თქვენს ოჯახურ სურათს გავაფუჭებ, არც კი შემომხედა. არც ექიმებს უსმენ. შედეგი იცი, თავს ასე როგორ იქცევი? ან რატომ იქცევი? ოჯახური სურათი. შუაში პრინცი. გვერდით მამა კასიმი. შემდეგ ძმა ემირი. და კიდე ერთადერთი დედა თურქანი. რა ბედნიერი ოჯახის სურათია. მაგრამ მე არ ვარ. არ ვარ, რადგან ყველაფერი წამართვეს. შვილი წამართვეს. ცხოვრება წამართვეს. მომავალი. ყველაფერი წამართვეს. შენ თავად ესურვა დედა. არა, მაგრამ იცი, სული ყველაზე მეტად რატომ მტკივა? მათ საერთოდ არ აინტერესებთ. მართლა, არ აინტერესებთ. მაგრამ როცა ავადმყოფივით მეკცევი, აი მაშინ ძალიან მტკივა. ჩემგან რა გინდა? მე? არაფერი მინდა. არაფერი. მხოლოდ შენი მიღწევის აღსანიშნავად მოვედი. სხვა არაფერი. სულ ესაა. აღნიშნა, დედა, აღნიშნა. გაწყენინე? გაწყენინე? მაპატიე, კარგი. ბოდიშს გიხდი. ბოდიში. ნუ მახევი. გაკოცე. არა. გაკოცე. არა, დედა, არ შემეხო. კარგი. არ ვიზამ. შენთვის საზიზღარი ვარ? სახესაც აღარ მიჩვენებ. შენს მდგომარეობა შეხედე. ჩემი სახვის დანახვა რომ გდომებოდა. 9 წლის ასაკში მათ გართან არ მიმატოვებდი.
რა მოხდა? ახლა შვილი აზრად მოგივიდა? ყველაფერი გააკეთე დედა. აი ამ ოჯახურ სურათში რომ ამ უბედურ ცხოვრებაზე პასუხისმგებელი მხოლოდ შენ ხარ, შენ. თურმენი არა. არც მამა. შენ. რაც გინდა ისქენი. მაგრამ არ მინდა რომ იმ ხალხთან ისევ შევრცხე. გაიგე? კარგი. მამა ჩემისგან და ჩემი ოჯახისგან შორს იქნები. მაგრამ ჩემი ბავშვობა გაანადგურე. მომეცინება ახლა მაინც ვისხოვრო მშვიდად. ერთი წუთით არ წახვიდე. მოყევი, შენმა პირველმა სამუშაო დღემ როგორ ჩაიარა? სამუშაო კარგია, შეფიც ძალიან კარგია, მშვენიერია. მაგრამ უფროსთან რა პრობლემაა? ადამიანი ხომ იყო, რომელმაც გულში ხალია და მე კი ნაღამ გაგვიტანა. ეს ადამიანი ჩემი უფროსი აღმოჩნდა. ანუ ეს ადამიანი რესტორნის ხელმძღვანელია. ღმერთო ჩემო, ეს ადამიანი ვინ არის? ბატონი ალფი. ალფ კარახუნი. ალფ კარახუნი, რომელიც ვიცით, იცნობ? საყვარელო არის ვინმე, ვინც ალფ კარახუნს არ იცნობს. ჩემო ძვირფასო, ამ სამყაროზე შენც არაფერი იცი. გოგო კარახუნები ცნობილი ოჯახია. გილოცავი ამორ. მართლა გილოცავ. კარახუნებზე ამდენი ინფორმაცია საიდან გაქვს? ინტერნეტიდან შემოტკბილა. შენ არ იცი, მაგრამ მე უკვე შევისწავლე. რაღაც გითხრა? ლამაზი ადამიანია. სერიოზული, ლამაზი ადამიანი. შეხედე? არა, უკეთესია ჩვენგან შორს იყოს. შეხედე? იამორ. ყველა მოდელი მსახიობი მას დასდევს. ჯერ ხელი არავისთვის ჩაუჭიდია და გამოსულა. ამ კედმაღლობით რთულად გამოუვა. არ შეიძლება სწორად არ ჩავთვალოთ. როცა დაფიქრდები მისი ოჯახი რას ფლობს, ყველაფერი აქვთ. ადამიანი, რომელსაც სურს ყველაფერი გქონდეს, ჯერ თავის გულზე პასუხისმგებელი უნდა იყოს იამორ. კარგი. და იამური არ გავანაწყენოთ, კარგი ჩემო ერთადერთო. დედა, მეც დამოვალთ, ხო? ასე ნუ იქცევი. სულ მუშაობ, ვერ გნახავ. ამაზე უკვე ვისაუბრე ჩვილო. სანამ სწავლას დაიწყებ, დღეებს დაიამურთან გაატარებ. რა მშვენიერია, არა? ფიქრობდი, რომ დღეს ლაქს წაგისმევდი. მართლა. მაშინ შეგიძლია წახვიდე, მაგრამ როცა საღამოს მოხვალ, რამე მიყიდე. ჩემო ანგელოზო. რა გიყიდო? და ნუშით იყოს. მოვილაპარაკეთ. ბრძანება მიღებულია. გულიდან გულში. ოღონდ ერთად ვართ. როცა ვერ მხედავ, მაინც აქვარ. კარგი? კარგი. გულიდან გულში. ძალიან მიგვიანებ. შევხვდებით. ბედნიერად. დიახ, ნევა ჯამპოლაც ვესაუბრები. კლინიკიდან ვრეკავ. გთხოვთ, გირეკავ შეგატყობინოთ, რომ MRI-ის პასუხები მზადაა. ქალბატონ ექიმს შედეგების გამო თქვენთან შეხვედრა უნდა. შემიძლია გავიგო, რას უკავშირდება. სამწუხაროდ არ ვიცი. ქალბატონი ექიმი დეტალებზე გაგესაუბრებათ. დღის განმავლობაში მოსვლას შეძლებთ? კარგი. მოსვლას მხოლოდ სადილის შემდეგ შევძლებ. კარგი, ჩაგწერთ. მადლობა, კარგი დღე, კარგი დღე.
შვილო, იმ გალს რა პრობლემა აქვს? არ ვფიქრობ, რომ რამე პრობლემა აქვს. მოსამსახურის შეცდომაა და მივხედავ. მოსამსახური იმისთვისა იყვანა, რომ დედა შენი შეაკავოს, ხომ ასეა? ემერ. ჩემი აზრით არასწორი კითხვა არაა. შვილო, იმ ქალს ხვდები? ზოგჯერ. რამდენი ხანია? დაფარულად არაფერს ვაკეთებ, მამა. ჩემი პირადი ცხოვრება ეს თქვენ არ გიხებათ. მასთან მიახლოვების უფლებას ისედაც არ მოგცემთ. მისმინე შვილო? იცი ამ ქალმა რისი გადატანა გვეძულა. დედა შენ შეხედე. არ მისცე უფლება გამოგიყენოს. ქალს წონასწორობა აქვს დაკარგული შვილო. ავადმყოფია. ცუდად არ გაიგო, შენ სასიკეთოდ ვამბობ. თუ ეს სირცხვილი გაგრძელდება, ყველასთვის ცუდი იქნება. შენთვის წარმოდგენაც არ მინდა. წლები არ სჭირდებოდი. არ მინდა რომ მიეჩვიოს და გათავხედეთ ეს. მე ბავშვი აღარ ვარ, მამა. შენერად ვიცი რა არის. მართლები ხართ. გუშინდელი სიტუაცია არ უნდა მომხდარიყო. გაბერდებით აღარ მოხდება. მაგრამ აპატიეთ. თავად გადავწყვეტ დედას შევხვდე თუ არა. რესტორანში უნდა დავბრუნდე. გემრიელად მიირთვით. დედა, ამდენი წელი გაზარდე, მოუარე და იმ ქალთან წავიდეს და დედა დაუძახოს. მაწყენინა. სამწუხაროა. ძალიან სამწუხარო. გაიგე არა, კასიმ? გავიგე. საით? ახლავე მოემზადე. ოფისში მეტ დროს გაატარებ. ისედაც ვატარებ. თითქოს ფეხებზე ბორგილები მაქვს. მაშინ მის სიყვარულს ისწავლე. ამ ცხოვრებაში ბორგილებით ცხოვრებას ყველა ადამიანი ეჩვევა. ზოგჯერ ადამიანისთვის ბორგილების შესაძლოა ცხოვრების ყველაზე დიდი იღბალი იყოს, როგორც შენ. თუ ასე გაგრძელდება, ალფიაურმა სამოითხრის. კარგი იქნება თუ მამის ნდობას ისევ მოიპოვებ. დილამშვიდობის. ძმაო, ყველაფერი კარგად მიდის, ტელეფონი არ ჩერდება. ბერგ, გუშინ ვერ დავამთავრეთ. ეს გოგო სამსახურში ვინა იყვანა. ძმაო, მასთან შეხვედრა მე არ დამენიშნოს. შეფ აკადემია ლაპარაკა. ამბობენ ნიჭიერიაო. ცხადია რომ ნიჭიერია, ძვირფასო. რას გულისხმობ? იცი ვინ არის ეს გოგო? ვინ? ბავარია ხომ გახსოვს? ხუმრობ? ეს გოგო გოლობრ ყველა ჩანს. დარწმუნებული ხარ რომ ის არის? ჩემს ოფისში დაუძახე, გავიგებ გოლობრ ყველოა თუ არა. დამიძახეთ. დიახ. მითხარი ვინ ხარ? ყოველ დღე ახალ ადამიანად მევლინები. ერთ დღეს დედაშვილობანას თამაში? მეორე დღეს კი მზარეული ხარ. რას ცდილობ? რამე სასაცილო თქვი? რას ამბობთ? თქვენც მართალი ხართ. გვერდიდან შეიძლება ასე ჩანდეს, მაგრამ ჩემ შვილს არ უკავშირდება. არ ვიცოდი რომ თქვენი ადგილი იყო.
რომ ცოდნოდა? რომ გწოდნოდა რა? დაამთავრე. მიდი და ასრულე. ბატონო ალფ, არასწორად გამიგეთ. იმ დღეს სწორად გავიგე. გაგრძელება საჭირო არ არის. რა მოხდა? მოცამული ფული იქნება არ გეყო. სინამდვილეში ამაზე საუბარი მინდოდა, თქვენგან ფული არ მინდა. არც იმ დღეს მინდოდა. მეორე დღეს დაგირეკეთ, რომ ფული დამებრუნებინა, მაგრამ არ მომისმინეთ. ეს ფული არ გინდა? არ მინდა. ეს ფული არ მინდა, რაც არ დამემსახურებია, როგორმე გამოვიმუშავებ. მართლა, ბოდიშს არც თქვენგან ველოდები. ეს როგორ? მოიცადე, ერთი წუთით. ახლა ის ადამიანი მე აღმოჩნდი, ვინც ბოდიში უნდა მოიხადოს. ისედაც არ გავხართ ადამიანს, რომელიც ბოდიშს მოიხდის. მაგრამ დამიჯერეთ. აქ მუშაობა უფლებით დავიწყე. ვისაც გინდათ კითხეთ. თქვენი გადასაწყვეტია. თუ პრობლემა არაა, მინდა საქმეს დაუბრუნდე. გინდა საქმეს დაუბრუნდე? ზუსტად. კარგი. შეიძლება წავიდე. კალბატონო ნერგიზ. ბატონო ალფ. არ ვიცი როგორ გითხრათ, მაგრამ ქალბატონი სეილენი რა მოვიდა დედას? მდგომარეობა გაუარესდა. სერიოზულად გაუარესდა და კლინიკაში წავიყვანეთ. კარგი არ მოცილდე, მოვდივარ. შეფო კადიმ, ისმენ. მომზადება დავასრულე. შეიძლება ცოტა ადრე გავიდე. გუშინ ერთხელ დღეს მეორე. თუ თავიდანვე ასე ზარმაცობას დაიწყებ, გეგმებს შევცვლით. კლინიკაში უნდა წავიდე. საღამოს სერვისის დაწყებამდე აქ ვიქნები. პირდები შეფ. კარგი, ამჯერად ასე იყოს. მოემზადე და გადი. სწრაფად. მადლობა შეფ. მიდი. დილით მისაღებში უგონო მდგომარეობაში ვნახე. იმის შემდეგ, რაც გონს დიდხანს არ მოვიდე, სასწრაფოში დავრეკე. შიგნით არის? დიახ, ექიმი ნახულობს. გამარჯობა ბატონო ალფ. რა მდგომარეობა ექიმო? ბატონო ალფ. თქვენც და დედა თქვენსაც ბევრჯერ გითხარით, რომ ცეროზე ხუმრობა არ არის. სამწუხაროდ ამ ეტაპზე უკან ვერ დავბრუნდებით. ეს როგორ? ღვიძლი მუშაობას წვეთს. ორგანოს გადანერგვის გარდასვა არჩევანი აღარ დარჩა. სამწუხაროდ დედა თქვენმა ალკოჰოლის მიღება გააგრძელა და სიის მიღმა დარჩა. და არის გაკეთება შეგვიძლია. წუხარ. სამწუხაროდ დონორის მოსაძებნად ძალიან მცირე შანსია. დაუიამო, ისევ არასწორად ხატავ. ეს დიდი გამოვიდა, ესენი პატარა. ასე ვერ ვიხდუნავებთ. პატარა შეხედე. ასე ამბობ გოგო. გამარჯობა, კეთილი იყოს. კარგად ვარ, მადლობა შენ, შემოდი.
მაშინ სწორად დახატე და ვნახავ როგორც უნდა. მიდი. მაგრამ როცა დავხატავ, თამაშს დავიწყებ. არ დაგელოდები. კარგი, ითამაშე. კეთილი იყოს. Artık sevmedim. Bütün kabahat benim. Artık sevmedim. Bütün kabahat benim. Ne kadar ağlasan boş, ne kadar yalvarsan boş, sana dönmeyeceğim. Ne kadar ağlasan boş, ne kadar yalvarsan boş, sana dönmeyeceğim. Bitsin artık bu çile, çekemem bile bile. Bitsin artık bu çile, çekemem bile bile. Sen ne söylersen söyle, bu hayat geçmez böyle, sana dönmeyeceğim. Sen ne söylersen söyle, bu hayat geçmez böyle, sana dönmeyeceğim. Artık sevmeyeceğim. დედა. დედა, კარგად ხარ? დედა. დედა. სხვა სიტყვები არ იცი? გაიწიე. დედა, წავიდე, წამოდი ოთახში წაგიყვან. გამიშვი. ახლა წაიქცევი. წადი ვინმეს დაუძახე. დედა, დიდი ბიჭი ვარ, მიდი. გამიშვი. ბნანობ რომ მოგიყვანე. ხო, დახმარება მინდოდა. შენი დახმარება არ მჭირდება. სეილა სოგრუნი ვარ. ჯერ კიდევ ფეხზე ვარ. ხედავ? გაიგე? ასე რატომ მიყურებ? ზუსტად მამასნაირი თვალები გაქვს. მამას გავხარ. ალფ, მოხვედი. შენს ბავშვობას ვიხსენებდი. როცა ვიღვიძებდი, ყოველთვის ჩემს გვერდით იჯექი და მაკვირდებოდი. მე შენოდა რომ ძილში მოკვდებოდი. ყოველ ღამეს ვერ ჩერდებოდი. შემდეგ რომელიღაც კუთხეში იწექი. სანამ არ გაიღვიძებდი. სანამ არ დავწმუნდებოდი რომ კარგად იყავი. შეშინებული ვიჯექი და თვალსაც კი არ ვახამხამებდი. არ მეკითხები დედა-შვილი რატომ ვერ ვხვდებით? მაგრამ შენი შვილი მე არასდროს არ ყოფილვარ. რადგან დედებს რამდენადაც ვიცი, უნდა უყვარდეთ და უნდა მოუბრთხილდნენ. მე მჭირდებოდი, მაგრამ შენ არ იყავი. არ ვიცოდი.
არ ვიცოდით კივილი როგორ მომეშორებინა. ალკოჰოლის დახმარებით მამაშენის დავიწყებას ვცდილობდი. მამა. მე კი ყველაფერს გახსენებდი, რისი დავიწყებას გინდოდა, ხომ ასეა? ძალიან გავხარ. მისი თვალები. მაგრამ მე მამა არ ვარ დედა. კარგია რომ არ ხარ. არ მიმატოვებ და არ წახვალ. მართალია. რადგან მეტოვება და წასვლა ის შენი სტილია. ალპ. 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 შენზე უარი არასდროს მithქვამს. არასდროს. არ მინდოდა რომ ჩემნაირი ყოფილიყავი. თავი რომ გაგენადგურებინა. მინდოდა უკეთესი ცხოვრება და მომავალი გქონოდა. ასე ამიტომ მოვიქეცი. ალპ. ალპ. ქალბატონო ნევა, ბოლო დროს ნაწილობრივი თავის ტკივილები, დაღლილობა და გულისრევა გააქვთ? არ ვიცი. არა. უცნაური არაფერი. თავბრუსხვევა, უხალისობა, ან გონების დაკარგვა. 2 დღის წინ ავარიის გამო გონება დავკარგე. სურათიც მაშინ გადავიღე. ამის გარდა ზოგჯერ ყურებში ხმაური და თავბრუსხვევა მაქვს. ავარია რაღაც მხრივ თქვენთვის იღბლიანი აღმოჩნდა. ავარიის წყალობით დროულად დიაგნოსტირება შევძელით. რისი დიაგნოსტირება, ექიმო? ქალბატონო ნევა, თავის ტვენში სიმსივნე აღმოაჩინეთ. ადრეული დიაგნოზის წყალობით შანსი არის, მაგრამ სამწუხაროდ სიმსივნე საშიშ ადგილზეა. შეხედეთ, ახალ წარმონაქმნი ჯერ კიდევ ძალიან პატარაა. თუ მკურნალობას მაშინვე დავიწყებთ, შანსი გექნებათ. მაგრამ ძალიან საშიშია. ქალბატონო ნევა, რაც შეიძლება მალე საავადმყოფოში უნდა დაწვეთ. თუ შეყოვდებით, მოვკვდები? კი, მაგრამ შვილი მყავს. ექიმო, მინდა დედა ჩემის დონორი გავხდე. პროცედურები ახლა დავიწყოთ, გთხოვთ.
ამბობენ, რომ გოგონები დედის ცხოვრებას გადიან. როცა ეს სიტყვები მესმოდა, ისეთი შიში მიპყრობდა. რადგან დედა ვარ. დედა მეც 7 წლის ასაკში დავკარგე. ადამიანი რამდენი წლისაც არ უნდა იყოს, როცა სტკივა. პირველ რიგში დედას ეძებს. მისი ჩახუტება უნდა. დედა. დედა, დღეს ძალიან მჭირდები. მაშინ მივხვდი, როცა შვილი შემეძინა. აღმოჩნდა საერთოდ არ გავზრდილ ვარ. ისევ ის გულგატეხილი 7 წლის გოგონა ვარ. ისე შემეშინდა, რომ არ გამომივა. საკმარისი არ ვიქნები. იმ დღეს შენი არ ყოფნა ისე ძლიერად ვიგრძენი. ყოველთვის შენს ხმას ვეძებდი, როცა შვილს ვზრდიდი. შენს ნაკვალევს მოყვებოდი. ნიშანი გახსოვს, რომელიც მასწავლე. გულიდან გულში. ჩემ შვილსაც ვასწავლე, იცი? დედობა ძალიან მომწონს. რადგან შვილის გულთან ყოველი შეხებისას შენს სხეულს ვგრძნობ. მასთან ერთად ბავშვობაში ვარ, რომელიც არ მქონია. შენი შვილი ვხვდები. ძალიან მეშინია, დედა. მეშინია, რომ ჩემი შვილი იგივეს გადაიტანს, რისი გადატანაც მე მომიწია. ერთი ნახევარი ყოველთვის აკლდება. ყველა გზა ჯვარედინზე. არ ეცოდინება, სად უნდა წავიდეს. ჰაიალი ჯერ ძალიან პატარაა. როგორ უნდა დავტოვო? როგორ უნდა წავიდე? სიკვდილი არ მინდა, დედა. ჰაიალის მარტო დატოვება არ მინდა.